მოგესალმე ბიჭ. დილა მშვიდობისა. ჩემო თბილებო, დილა მშვიდობისა. სხვაიცთ, მაიკომ რო გამომიზავნა. ეხლა ჩემი ჯემპი არის ფუნფულა და შეიძლება ჩაიკარგოს. აი, ნახეთ. მაგრამ მაინც ლამაზია. თბილია ეს ჯემპი, ხო, ესეთი ჯემპი მქონდა ცოტა თბილი, მაგრამ ამდენ რეცხვაში, აქ კი არ ბეწვიმა რამეში. ბეწვი აქ დარჩა, მაგრამ ამეებში აღარ აქვს. აი, როგორ არის. ერთი წუთით ხელები დავიბანო. მოვედი. აი, ცი რატო დამაცემინებს. შემცივდა. შემცივდა, გუშინ ჯეპრებს რო ვისინ ჯებდი. ხო ვისინ ჯავდი ჯემპრებს, იქ რო ვიყავით. მეორადებში რო ვიყიდე ჯემპრები და შეიძლება ცოტა შემცივდა. ამ გახდა ჩაცმა, გახდა ჩაცმაში და მიყვის. მოვადუღოთ ყავაგია იქით არის და იქით უნდა დავლიოთ, ხო, რა თქმა უნდა. მომეწონა შავ პაჭკაში ჟუკეი თბილებო. აბასადეთ, ძალიან მომეწონა, გემრიელია. მე მგონი ყვითელზე, აი მე მგონი კი არა, მე მაგათოდ ყვითელზე მეტად მომეწონა. ვენ როგორ ახართ? როგორ ახართ? ხო არ მოიწყინეთ რო ცივა? უკვე უკვე რა ცივა, ხო არ მოიწყინეთ? გუშინ გავრეცხე ჩემი ჯემპრები. შამპონში და მარილში და შამპონი, მარილიაში და შამპონია წყალში. გავრეცხე და გაშირება. ვაი ჩავიცმე. ხო, იმ ქარმა მითხავი განაცვიკიდე რა, რომ ძალიან ისეთი ის არისო, ქსოვილებიო ესენიო, იმიტომ რომ ძალიან გაუფრთხილდი მაშინაში, ფაქტიურად არ შეიძლება რა ამით გარიცხვა, თორე შეიძლება მოითელოს ისეთი ის არის რაღაცნაირი განსაყოლელი არის ფუნფულა და თბილები და თეთრი უფრო არა, თეთრი ბამბა არის 55% როგორც წარმოგიდგენთ და ის უფრო შავს აყავს მეორეცნაირი. ხო და ყველას უღურმესი მადლობა, ვინც მომილოცეთ. თბილებო, უამრავი კომენტარი მომივიდა მოლოცვისა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ გიხარიათ ხოლმე ჩემი სიხარული. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ეხლა აქეთ რა ხდება, შემოგაბრუნოთ. ხედავთ იქ რამდენი პიპელი გავეცხე გუშინა. აი მე ესე იგი არ მახსენდება თითქმის შეიძლება რა ვიცი რაც გავთხოვდი პირ მანამდეც არ მახსენდება რომ ღანე რამე და რო გასარეცხი რა თითებზე ჩამოსათვლელი შეიძლება იყოს რომ რამე დარჩეს გასარეცხი. ეს ალბათ უკვე წყალი დალიეს. ეს გამოვაშრე კარგად და გამოვიტანე შესანახია რა თქმა უნდა. ეს ჯერა ხმირე დალაგებ კარგად და ისე იმას ვუსა. ხო ეს გამოვაშრე კარგად იქით მქონდა კარგად. და შევინახავ. ხო და ასე რამე გავრეცხე, მაგრამ ვეღარ შევალაგე, უკვე გვიანი იყო. ხო იცით, გუშინ ლუდის ის მომოვაწყეთ.
ეს შეხებ და რაღაცეები ვერ დავიბროვდა და ლუდის საგამო რა ვიცი რაღაცნაირად მოინდომეს მომდა ნიკამაცდარია ცოტა ჩემი ბიჭი გაიზარდა თავსა და ხელშუა გაიზარდა თავსა და ხელშუა უცბად ნახეთ როგორია ხატია და თვითონ როგორია ეხლა უყურეთ როგორ არ მიყვარს ხოლმე რაც ახატია რაც უნდა ისეთი უნდა იყოს და სუ სხვანაირი რო აღმოჩნდება ხოლმე უი ეს არ მომივიდეს ამ ლაქლაკში ესეც დარჩა კიდე ეს მარტო ხატია აი გეთქვი ესეთი წუთით ჯერ ეს არ მომივიდეს ჯერ დავახარისხებ და მე მინდა რომ გოშტავიდეთ ისე ხალახში გავიდეთ რომ ისნავიყიდო ტონალური ჩემოთვილიო ტონალური აღარა მაქვს ო გამომელია და მინდა ეხლა რომ ვიყიდო ანუ ტონალური კი არა ბიბიკრემი მინდა და ნახოთ აბა ერთ ჯამა ინტერესებს გარნიერის ბიბიკრემი როგორ მოხდება ჩემ საფის კარს მოხდება რა თქმა უნდა ეხლა როცა ბიბიკრემი წამიშვია მე ანუ სახე ოდნავ გძინავს ხოლმე ბიბიკრემი ეგეთია საერთოდ რა ის არის მაგას მომკვებავი აქშერეული ტონალური და მომკვებავი ერთად არის და ძალიან მომწონს ხოლმე რა ეგრე ახლა მე რაც მისვია ეს პირიქით რაღაც ხავერდივით აქვს კარს და მე მომწონს ოდრავლო გძინავს კარი ეს რო პრიალებს ცოტათი და ახლა ეგეთი უნდა ვიყიდო. მანიკურით წასასმელი მაქვს. აბა ახლა კარგად გავანაწილოთ კაფი. კაფი კარგად გავანაწილოთ. სუფთა სახში მივალ და ვიყიდე სუფთა სახში. სუ ყველაფერი არის. მე მგონი ესეც მანდ ვიყიდე. ნუ ნორმალური იყო რა ეს ტონალური. ძალიან კარგი დაფარვა აქვს. მაგრამ მე დაფარვა ახლა იმდენად არ მომჭირდება როგორც დავუშვათ ის მიჩენია რომ სუბოქი იყოს ახლა ტონალური ცოტა ისეთია. იმი. კარგად გამანაწილე კაფი. ჩავაქვს. ანუ გუშინ რომ მოვედი სახლში რო უფრო მეტად მაცემინებდა რაღაცნაირად გაციებული ვიყავი. სპირტში დავასვენე ბამბა. ნუ ძალიან ისეთი კი არ ახა გაჟვენთი, გავწურე და მოვიში რამდენჯერმე ცხვირზე და უკვე თავკუთნობ თავს. კი დამაცემინა ახა დიდი, მაგრამ აღარა მაქვს გაციების შეკეთება ნამდვილად. ეხლა გავიდეთ იქით. გავიტანოთ ეს რაღაცები, მე არა მაქვს ისეთი სინი, რომ მე მქონდა ისეთი ლამაზი და გამიტყდა. რას მასი იყო, მაგრამ ის იყო რაფია.
რა როგორ ვთქვა, ხრუსტასა გავდა, პლაზმასი იყო, მაგრამ ხრუსტასს გავდა რაღაცნაირად, ძალამაზი იყო და გამიტყოდა და რადგან ახლა ეს აქედან იქით მოძრაობ, ჭირდება რა რომ დავალაგო. ეკნებოდა ეს ეგეც დოქნახოთ. ეგ ახლა მომაგონდა სულ უცბად არც აფიქრობდი. მოვედი ჩემო თბილებო. მოვედი. ავა მომიტანე დიაც მოვა ახლა და ჯიქი. დავლი იყო. შვიდობიანი დილა ყველას. იმოყვე მივესალმე იქით. გადაგვიცინა შვიდობიანი დილა. ხო, კიდე ერთი დღე გვაჩუქა ხო ღმერთმაგია, ჩვენზე ხო არ არის დამოკიდებული, რომ დავიძინებთ, გავულოდებ თუ არა. აბსოლუტურად არანაირად. არანაირად არ არის ჩვენზე დამოკიდებული. ყოველი დღე ახალი საჩუქარია ფისაგან და სწორად ხო რო დაიძინებ ფაქტიურად ხარ ადამიანი როგორც მდგომარეობაში აღარაფერის ის არ აქვს უნა ვერც ასუსაგრძნობ ვერც მომავალს ვერც აწმყოს ხო და всё და რო გაიგუჯებ მადლობა იმიტომ რომ აუთხრა დილი დღეებს დვალებს რო გააფრთხილა იმიტომ რომ კიდე ერთი ახალი დღე გაჩქა ზამბებმა ვერ გაიგუჯა ნამდვილად ისია აბა როგორი ყავა გააკეთეთ? აბა ნახე, მათონია ადგა? მოდი დედი. უი, ჩაუცვია პიჟამოები გავხდია, თვითონ იცის ეს ყველაფერი უკვე. თვითონ აკეთებს. მოდი მამა. პიჟამოებიც გაიხადე თუ ზეიდან ჩაიცვი ისა, რა ქვია? ჯემპრი, პიჟამოები. შეკეთისა და. ზეიდან ჩაიცვი. ზეიდან ჩაიცვი დედი. ხო, არა უშას კაი, მე გამოდი. გაბუძგნული ბუბუთ მები. მოდი ჩემთანაც ა მე ხო უნდა მაკოც მე არ მინდა კოცნა ბიჭო მე არა მკოცნის მე მამამისი ფარიარი მამა ილა მოხლიერნია თქო მამიკა ასე ჩემი გაბუჩკი გუშინ მე დაგია რომ წავედით და მათეროთან არა ყავდა ისე 400-ზე ზევიყავი რომ მოვდი და დავინახე დიდკოს ერთი თვი არ მინახია მათე ხო ფულზე ნუ ლაპარაკობსო დაგიწერეს იქა არ შეიძლებაო ფულზე რა შეიძლება უნდა წარა მურა ზავშალოდე ეგა რა ზავშალო ფულზე რო რო თქვი რო გითხრე ეს თუ შე რო თქვი არა რო თქვე ეს ხო წავშალე წავშალე რო აფე მე იცი რა სიტყვი ჟენა ბავშვმა ფულის ცნობაც არ იცის. წითელი, მწვანე, ლურჯი, ეგრე ეძახის. როგორ შეიძლება ესე რომ ყავს ფულიო? პიროვნება არის ბავშვიც. უბრალოდ პატარა ადამიანია და თუ რაღაცა ინტერესის სფეროში ექცევა ადამიანის, მერე უფრო ვითარდება ამ სფეროში. ხვდები? რა თქმა უნდა. ეს შეიძლება სათამაშო იყოს, შეიძლება. ეხლა ფულის რა თქმა უნდა მნიშვნელობა ამან არ იცის. მაგრამ მოსწონს რომ მაღაზიაში რაღაცა მოსდის ამ ქაღალდის ნაცვლად. ხო. და ეს გარკვეულ აზარტს აძლევს. რატომ უნდა ჩაუკლაგია ესა ინტერესი ბავშვა მესარმეს მის უკვე. რა თქმა უნდა, არასწორად მოპოვებული ფულის ის უნდა ასწავლო რომ შრომით უნდა მოიპაროს. ხო. ან კულაბაში მოაგროვოს. ან არ ითამაშოს, აგარ ითამაშე ფულის გამო. როგორც ასეთი ამაზე ეჩხუბო ბავშვის არასწორად მიმაჩნია, იმიტომ და დასაჯო რაღაცა სერიოზულადა. რა თქმა უნდა, არც მოუწოდებთ ჩვენ რომ ფული უყარდეს და არც მოუწოდებთ რომ ფული ეჯავრებოდეს. ეს არის. არა, რატომ უნდა ეჯავრებოდეს ფული? ფული არავითარ შემთხვევაში არ უნდა გეჯავრებოდეს პირიქით. ფულს უნდა გავუხდით და ფული არასდროს არ უნდა ჩავკუჭოთ და უდიერად ფულს არ უნდა მოვექცეთ. პირიქით უნდა ძალიან რამაზე გავშალოთ, რამაზე ჩავალაგოთ. საფულეში იქნება ეს თუ მოიცადე ის კომენტარი მინდა წავიკითხო. რაშიც არ უნდა იყოს, უნდა რა მოდი მინდა რომ აკოცო, ჩემ მინდა რომ აკოცდე ჩემ. ერთ კომენტარს წავიკითხავ და მოგცემდი. ერთ კომენტარს რაღაცა საკუთარ გამზადებული. ტელევიზორი ჩართი თუ გინდა. არა, არა, დამელოდე, ორი წუთი აქ დამეჭო. ეს ვიდეო არის ტელევიზორი. არა, ერთად წავიკითხოთ რაღაცა და მოგცემ, მოდი. იქ უყურე. ხო, ძალიან საინტერესო კომენტარი მომივიდა გუშინ.
ფიკო მოგესალმები, ჩემო ძვირფასო, ჩემო თბილო, საერთოდ გამოწერი ეს გოგო და ძალიან კარგ კომენტარებს მიწევს ხოლმე ყოველთვის. ეხლა მინდა წავიკითხო ეს კომენტარი, იმიტომ რომ დამაფიქრა ამ გოგოს კომენტარმა და მიმაქციე ძალიან დიდი ყურადღება. მე ვლაპარაკობ სიხარულზე, რა თქმა უნდა, თქვენ ხო იცით რომ სიხარული უნდა შევინარჩუნოთ, ნუ არ ვიცი ზუსტად ეს რომელ ვიდეოზე არის მოწერილი, მაგრამ არც გამიკვირდებოდა ესეთი კომენტარი რომ მომწერა, რომ იმიტომ რომ ვამბობ ხოლმე სურა სიხარული შევინარჩუნოთ, სიხარული შევინარჩუნოთ. ჟანა, ადამიანები არიან სასოწარკვეთილებაში. წარმოიდგინეთ მთელი დღე შეიძლება წყაზე და პურზე ყავდეთ და ძარიო წყალწყალა სუფრზე ბავშვები და ასეთ ადამიანებს როგორ მოვთხოვთ იფიქრონ კარგზე, როდესაც მათ ცხოვრებაში კარგი არაფერი ხდება. ძალიან რთული ეკონომიკური მდგომარეობა. აჰამათი. თუმცა გამომიყენე. აი, ამ კომენტარის წაკითხვა მინდოდა და მინდოდა რომ მადვე მიმეწერა ჯერ პასუხი, მაგრამ ნუ მადრამდეს დასწერდა. შევპედი ამ გოგოს, გუშინ მიწერე, რომ მეთქი თიკო დიდი მადლობა მეთქი ამ კომენტარისთვის და აუცილებლად ამასო და გავშლით მეთქი ამ თემას. მართალია. მართალია ნამდვილად, ძალიან რთულ მდგომარეობაში არიან ადამიანები. ძალიან უჭირთ ზუსტად ზოგიერთებს კი არა შეიძლება რაცაა ჩვენი მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს. ისე უჭირთ, რომ ბავშვებს ნორმალურად ვერ აკვებავენ. კი, გეთანხმებით იგო, მაგრამ თუ მაგალითად ესეთი ადამიანები ჩვენ გვერდით ცხოვრობენ, ხო ჩვენი საზოგადოებაა ეს და ჩვენ საზოგადოებაზეა ხო ლაპარაკი და ყველა ვიღაცის გვერდზე ვცხოვრობთ, ხო? და რა თქმა უნდა, ასეთ ადამიანებს უნდა გორჩი ამოვუდგეთ და დავხმაროთ, მარტო სიტყვები არ არის, ხო? საკმარისი. უნდა დავეხმაროთ, უნდა ვიფიქროთ და შევამჩნიოთ საერთოდ ესეთი ადამიანები, რომლებსაც ესე უჭირთ, იმიტომ რომ დღეს შეიძლება ჩვენ იმდენად არ გვიჭირს, სხვა ჩვენს გვიჭირდეს ზუსტად ეგეთ მდგომარეობაში, რა სიტყვი ხო ეგრეა? რა თქმა უნდა. ჩავცვიდეთ და ეს ჩვენი საზოგადოების წევრები არიან. და რომლებსაც საერთოდ იმის საშუალება არ აქვს, რომ ბავშვს კბილეური უყიდონ, ბავშვს რაღაცა ხორცი უყიდონ, რაღაცა უყიდონ, რომ და მართლა მარტო წაწყალა სუპზე ყავთ, გაჭირება მეც გამომიცდია, მე და გიესაც გამომიცდია. ეხლა რა თქმა უნდა, ასე გაითიშა, გავასუფთავეთ ადგილი აღარ იყო და ხო, შეიძლება მაგას ვამბობდი, რომ პრობლემა როცა გააქვს და ეხლა რა თქმა უნდა ბავშვები წყალწყალა სუფზე რო ყავს და რაღაცა ძალიან სანერვიულოა ეს თემა და გამოსავას ვეღარ ნახულობდე და ყოველ დღე მაგაზე დარდობდე და ნერვიულობდე და სიხარულის შენარჩუნება ამ დროს კი არ არის ადგილი, ხო? აბა რა სიტყვაში. რა თქმა უნდა, ეს ყველა ადამიანის ტკივილია, როდესაც ხედავ ბავშვებს უჭირთ, ოჯახებს უჭირთ. შე როგორცა თქვი, ამის მონიტორინგს ვინ ახორციელებს? ვინც ახლო ცხოვრობს, ვინც ახლოა, შეიძლება სხვას გააგებინოს, ხო? ჩვენ თუ ვიღაცის აი ამ გაჭირებულ მდგომარეობას ვერ ავხედავთ, ხო? ძალიან რთულია რაღაცა გააკეთო, რომ ინფორმაციაც კი არ აქვს, ხო? ხო. და თუ ჩვენ გვერდზე ასეთი პრობლემები არსებობს, ეს ჩვენი პასუხისგებლობაც არის. გარკვეულწილად ღვთის წინაშეც როიტყვიან ამაზე პასუხს ვაგებთ, როდესაც ქრისტემ თქვა, რომ მოვედი, მწყუროდავ და დამალეინეთო, მშიოდა და მაჭამეთო, მციოდა და ჩამაცვითო, საპყრობილეში ვიყავი და მომინახულეთო. და როდისა უფალო ჩვენ არ გვინახი ხარო ეს მდგომარეობაზე და ჩემ ვისაც აი ამ გაჭირებულ ადამიანებისთვის ერთი ჭიქა წყალიც კი მიგიწოდებიათო, მე დამალეინეთო. ფაქტიურად მე დამალეინეთო, იმიტომ რომ ღვთის ტკივილია ყველასთი ასეთ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი და უნდა სწორად ვხედავდეთ ამას. ჩვენ აუცილებლად უნდა დახმარების ხელი გაუწოდოთ.
ქრივებზე სპეციალური კანონებია ბიბლიაში ჩაწერილი, რომ ქრივობლებზე როგორ უნდა დავეხმაროთ მათ და განსაკუთრებულად რომ უნდა მივაქციოთ ყურადღება. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ რაღაცა გვიხარია, ხო? ამ დროს შეიძლება ჩვენ ირგვლივ რაღაც არ ხდება ესეთი ცუდი და მაგიტო არის სრულფასოვანი სიხარული, მაგრამ თუ მართლა ჩვენ ხედავთ ჩვენ გვერდზე ეს ადამიანს, ჩვენ სიხარულის მიზეზი ფაქტიურად არც კი უნდა გქონდეს, სანამ ამ პრობლემას არ მოვაგვარებთ. ადამიანები ვართ სოციალური არსებები და ჩვენ ჯგუფურათა ცხოვრობთ და შეუძლებელია კარგად იგრძნო თავი, როდესაც შენ გვერდზე ვიღაც ძალიან ცუდად აგრძნობს, ხო? და შია და შვილებს რო ის არა აქვს როკი საჭმელი და მართლა რო ეხლა ის არა. პრაქტიკული დახმარება უნდა აღმოუჩინოთ, მაგრამ რა არის იცი? ჟანა, ბევრი უბრალოდ ლაპარაკობს სიტყვაზე, რომ ეცოდება, გულის შესტკივა და ამის არაფერს არ აკეთებს შესაძლებლად, ხო? ერთხელ იესო მასთი მაგალითი მოიყვანა, რომ ერთ კაცს ორი ვაჟიშვილი ყავდაო. ერთს უთხრაო, უფრო სწორედ ორივეს უთხრაო, წადითო ბაღშიო და ეს და ეს საქმე გააკეთეთო. და პირველმა უთხრაო, რომ ხო მამაო, გავაკეთეთო და წავიდა. და არ გააკეთა. და მეორე შვილმა უთხრა, ვერა, ვერ გავაკეთებო რა. მაგრამ მე გულში ინანაო და წავიდა და საქმე გააკეთაო და ამ ორიდან რომელმა შეასრულა მამის ნებაო? მეორემა, რომელმაც უთხრა არ გავაკეთებო არადია. ანუ ვინც ამბობს, რომ ხო და გავაკეთებ, მარტო ეგ კი არ არის საკმარისი. შემდეგ შედეგიც უნდა იყოს ჩვენი სიტყვებისა, ხო? კი. ფაქტიურად, ჩვენი ხო უნდა მე პრაქტიკაშიც უნდა სრულდებოდეს და რა თქმა უნდა, მივესალმები ყველა ისეთ ადამიანს, ვინც ამას ხედავს და შემდეგ მოქმედებს კიდევაც. აი მე მინახია ინტერნეტში არიან საქართველოსიც ერთი ქალბატონია, რავი აღარ მახსოვს სახელი და გვარი. რაღაცა ქვია გადაცემა, სიკეთის ქალაქი მე. სიკეთე, ხო, ხო, ხო. ხო, ასეთ გაჭირებულ ოჯახებს რო ეხმარება, აი არ ვიცი, აი უზომოდ გახარებული ვარ ხოლმე ამ ბავშვების თვალებს როცა ვხედავ, ხო, საჭმელი რომ მიაქვს. რა თქმა უნდა, ეს ყველა უნდა მივიღოთ მონაწილეობა, სადამდე ცხელი მიგვიწვდება. ხო, თუ ახლა დავუშვათ, ნუ ვერ მივართ ადგილზე და რაღაცა ისიც არის კი ანგარიშები, სადაც შეგვიძლია ჩავლიცო. ხო, ამ ანგარიშებზე ცოტა პრობლემაა ხოლმე ნდობის. არა, ის სიკეთის ქალაქსა აქვს მაგალითად. ხო. Ну, რომელიც ვიცით, რომ უკვე ცნობილია. რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ რაღაცნაირად. ბევრი, რა თქმა უნდა, ბოროტად სარგებლობს, აი გზაჯორე დინებზეც დგანან ხოლმე, ან ავანტყოფ ბავშვზე რომ ფულს აგროვებენ და ბევრი თაღლითი ცურევია და საზოგადოება აბნეულობაშია და აი ესეთი ის იმხელა ბოროტებას აკეთებს თაღლითი, რომ ნამდვილ გაჭირებულის სკენაც გზას ხურავს, ხო, საზოგადოებისთვის. არა, თუ რეალურად ჩვენ ვიცით, აუცილებლად დახმარება უნდა გავუწიოთ, რომ იმათვისაც სიხარული იყოს და იმათ რო გაეხმარება, იმათ სიხარულს რო დაინახავ, მე როგორ ჩვენი სიხარულით იქნება სრულფასოვანი. არ ვიფიქროთ ჩემო თბილებო, რომ აი როგორ ჩავრიცხო, ეხლა ჩვენ არა გვაქვს მე საშუალება, მე არა მაქვს საშუალება და ერთი ლარი როგორ ჩავრიცხო. ეხლა ერთი პატარა მაგალითიც გამახსენ და ორ ლეპტაზე გია. აი როგორ არის იცით, ერთი ლარიც რო ჩარიცხო, ხო? და ორი ლარი. ამას ღმერთი ძალიან აფასებს. გულით გაღებული ღმერთისთვის ძალიან ძვირფასი არის. შე რო ბავშვს დაეხმარები, შე რო გაჭირებულს დაეხმარები, თუნდაც ერთი ლარი და თუნდაც ორი ლარი, ამას ღმერთი ხედავს. როგორ არის ეგ მაგალითი? ლეპტაზე? ლეპტაზე ხო გია. ხო, ქრისტე იდგა ტაძარში და უყურებდა საგანძურში როგორ ყრიდნენ ფულს. ზოგი ბევრს ყრიდა ძალიან. ხო. და ერთი 84 წლის ასაკოვანი ქალი, ანა ერქვა სახელი, მივიდა და ორი ლეპტა ჩააგდო. მაშინდელი ეგ ორი ლეპტა იყო ნახევარი ბეღურის ფასი. ყველაზე იაფიანი საკვები იყო ბეღურა. და ნახევარი ბეღურაც მოუვიდოდა ორ ლეპტით. და იესო მოწაფეებს უთხრა, ხედავ თუ ამ ქალს. მანო ყველაზე მეტი ჩააგდო საგანძურშიო. რადგან რაც აქონდა სუჩატო და სხვებმა თავის მოჭარბებულიდან ჩადესო. ხვდი?
და ამან კიდე რაც ჰქონდა სუჩავდა. ცოტა იყო, მაგრამ სუეგა ჰქონდა და მთელი თავისი ქონება იყო ფაქტიურად და სუჩავდა. არა, ვინც ბევრს ასტიპს. ეხლა ისე კი არ გავიკეთე. არა, გულის მდგომარეობაში ახლა მდგომარეობა გამოჩნდა. რა თქმა უნდა, ცოტა იყო, ხო? ხო. აქ გულის მდგომარეობა გამოჩნდა, თორე ეხლა შეიძლება მდიდარმა ძალიან გულით გააკეთოს იმანაც და ბევრი ჩადოს. გია, ხო, მაგაზე კი არ არის აკაბარი. იესო სხვა რაღაცა აღნიშნა. იესო სხვა რაღაცა თქვა, ხო, რომ მან დაინახა იმ მდგომარეობაში იმ დიდრებმა როგორ ჩაყარეს, რა გულით ჩაყარეს, გაიგე გია და ამ ქალმა რა გულით ჩააგდო ის თავისი ორივე და რაც აქონდა სუნთლიანად ჩადო იქ და თქმა უნდა ჩვენ დიდრებს ისე კი არ შეხედოთ, რომ იმათ ძაა ბევრი აქვს და ჩაყარეს ახლა. ზოგი ძალიან ქველმოქმედია დიდრებიც და ბევრს იკეთებს. რა თქმა უნდა, ესო სხვა რაღაცა გამოჩნდა მანდედან, რომ ის მცირედი რაც გააქვს, ჩვენ არ ვიფიქროთ, რომ იმას ღმერთი არაფასებს კი არ. რა თქმა უნდა. იმასაც ძაან აფასებს ღმერთი. აფასებს. შეგვიძლია რომ იტყვიან მაგალითად სახშიც არის ისეთი ნივთები, ან ტანსაცმელი არის შენი შვილების უკვე დაუპატარა და თუ იცი ესე გაჭირებული ოჯახი. რა თქმა უნდა, დიდი სიკეთე იქნება, რომ თუ ახლი საშუალება არ აქვს, კარგ სუფთა მდგომარეობაში ნორმალური ტანსაცმელი მიუტანო, საჩუქრად გადასცე. არის ბევრგან რომ ეკლესიაში მიაბ და შემდეგ იქ ესეთ ღარიბ ოჯახებს ეხმარებიან. ამიტომ შეგვიძლია ყველა. ხო, ასევე რა თქმა უნდა, სახელმწიფოც უნდა ზრუნავდეს, ხო, ეგრეა. პირველ რიგში სახელმწიფო და იმიტომ რომ ჩვენ გადასახადებს ვიხდით და ყველაფერს, ხო, ისეა რა და სახელმწიფო საერთოდ რითი არის? ჩვენგან არის, ხალხისგან არის, ხო, ეს სახელმწიფო შექმნილი და რა თქმა უნდა, ის უნდა ზრუნავდეს გაჭირებულებზე, მაგრამ ჩვენს სუყველანი ერთდროულად უნდა ვზრუნავდეთ. სახელმწიფოც და დემოკრატიის პრინციპი ის არის, რომ დაბლიდანაც უნდა აწვებოდე მაღლა, რომ ის გააკეთონ, რაც საზოგადოებას სჭირდება. მიხდი? გარკვეულწილად ზეწოლა უნდა მოახდინო, რა თქმა უნდა, მთავრობაზეც, რომ მთავრობა არის ხალხის მიერ დაქირავებული მოხელეები. და ძალიან ცუდი ის არის, რა ქვია, ფენომენი, რომ მშიერი ბავშვები არსებობდნენ ქვეყანაში და ამ დროს საუკეთესო მანქანებით სახლებში და საუკეთესო საკვებით უზრუნველყოფილები იყვნენ ის ადამიანები, ვინც უნდა ზრუნავდნენ. ეს ძალიან მტკივნეული თემა არის საქართველოში, გია. რომელ ქვეყანაში თქვი მთავრობის სახლის წინ, რომ ისეთი მანქანები ეყენა, რომ არ ვიცი რა, ძალიან უბრალო, შენ მითხარი ხა რამდენიმე თქო. ერთი მასშტაბებელი ქალბატონი როგორღაც მოხდა ეს ლაპარაკი, რომ გერმანიაში მუშაობს. გერმანიაში? მუსიკის მასშტაბებელი ვარ, რომ ქართველი. გოგოში მაცხოვრებელი ქალბატონია და რა ქვია გერმანიის მთავრობის ბუხენვალდიო, თუ რა რაღაც სახელი ხო, რა მნიშვნელობა აქვს მთავრობის სახლთან? ხო, ჩემ სკოლის კი რომ მივდივარ, რომ აქ მთავრობის სახლთან მიწევს გავლავა. და აი ვერ დაინახავ რაღაც განსაკუთრებულად ახალი მარკის მანქანას, მით უმეტეს ხო გერმანია თვითონ არის საუკეთესო მანქანების წარმოებელი. დრო ეკითხებიანო მე სადამ აქვს იმ ხელფასი, რომ ბოლო მოდელის მანქანა და ისინი ვიყიდო. და ანგელა მერკელს რო კითხეს, რომ რატო გაცვია თუ ამდენი წელიწადი ეს წითელი ჯისაო? ჟაკეტიო. მეო სახელმწიფო საჯარო მოხელე ვარო და არა მოდელიო. ანუ ადამიანებს შეიძლება ესმით. ხო. ეს სხვა თემაა რა. აი რატო აშენეს ქვეყანა? საქართველოში ჯერ პრობლემა. საქართველოში როგორი მანქანები ყავს? ხო, იცით ახლა რა თუნდა მაგას ლაპარაკი და კიდეთ იქო რაც შეეხება, ხო, შენ შეკითხვას. ჩვენ ახლა ყველამ ვიცით საქართველოში რა მდგომარეობაა და ყოველას გუჭის, არავის თავზე არ გადაგვდის, ხო, ისეა რა, ძალიან გუჭის, მაგრამ ახლა რო ჩამოყაროთ ყურები და დავუშვათ ვინერვიულოთ და არ ვიფიქროთ იმაზე, რომ მოდი რაღაც რაღაცების გამო სიხარული შევინარჩუნოთ, ხო, ეს კიდე უფრო ცუდი იქნება, გია, ჰა, უფრო შეიძლება დეპრესიამდე მივიდეს ადამიანის, ასო წარკვეთილებაში ჩავარდეს, რა სიტყვი.
ხო, მაინც ვეცადოთ, იმიტომ რომ გუშინაც თქვი, მე მგონი გუშინდელ ვიდეოში რომ უბრალოდ შვილები რო ჯანმრთელები გყავს და ჩვენ თვითონაც რომ ვინარჩუნებ ძალიან ჯანმრთელი ეხლა შეიძლება არავინ არ ავართ რო ყოფილები და რაღაც რაღაცეები ჯანმრთელობის მხრივაც პატარ-პატარა პრობლემები გქონდეს, მაგრამ ну а ესე რა საშუალო დონეზე და სტაბილურად რო ვართ მაინც ჯანმრთელად, ხო? აი ესეც უკვე დიდი სიხარულის მიზეზია ჩემი აზრით, რა ვიცი. ადამიანის ცხოვრება ფაქტიურად მოქსოვილია სიხარულითაც და ტკივილითაც, შერეული არის. და მაგალითად იესო ქრისტე ღმერთი განკაცებული როცა დედამიწაზე იყო, სიხარულის მომენტებიც ჰქონდა და რა თქმა უნდა დიდი ტკივილის მომენტებიც, მაგრამ ეს არნიშნავდა რომ როცა უხაროდა ვერაცნობიერებდა რომ ირგვლივ რამდენი ტკივილი იყო. ხო? და განსაკუთრებით ბავშვები რო აუგზალეს, ნუ მიხვალთო, არ შეაწუხოთ მოძღვარიო, მოუწოდა რომ გამოუშვითო ბავშვები ჩემთან და სიხარულით იღებდა და იხუტებდა. აი ეს არის ღმერთის პოზიცია და ჩვენ ზუსტად ასე უნდა მოექცეთ. ვინ იყვნენ ის ბავშვები, იესოს შვილები იყო? სხვისი შვილები იყვნენ, ხო? და ჩვენთვისაც სხვისი შვილები, იგივე ჩვენი შვილები უნდა იყვნენ და თუ ხედავთ, რომ შეათ, აუცილებლად უნდა მივაწოდოთ საკვების ტანსაცმელიც და თუ საჭირო თავშესაფარიც. კი. და მე გარკვეულწილად სახელმწიფოსაც მოუთხოვოთ. რომ მათ შეიძლება. კარგით ჩემო თბილებო, ძალიან ვარ გაგვიგიძეთ ეს ახლა და გემშვიდობებით მიყვარხართ ძალიან და რა ვიცი, აი ასე ჩემო თიკო, ჩემო თბილო კოკო, რა მაინც ვეცადოთ რომ რაღაც რაღაცები გამოვნახოთ ჩვენ ცხოვრებაში, მიუხედავად იმისა რომ ჭირს ცხოვრება და ყველა ბიჭი საქართველოში ახალგაზრდა ოჯახები გუშინაც ჩვენ თავსაც მივათვლი მათ რიგში, იმიტომ რომ გვიჭის ხო მაინც რა. ფულის დანაზოგზე და გადადებაზე ლაპარაკი ზედმეტია ნეტა იმდენი რომ ელემენტარულად ჩასაცმელი ვიყიდოთ და საჭმელი და ვეძებოთ ჩვენ ცხოვრებაში მაინც მიზეზები რომ სიხარული შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ უსიხარულო ცხოვრება კიდევ უფრო დიდ დეპრესიამდე და სასოწარკვეთილებამდე მიყვარს. მიყვარხართ ძალიან კოცნით გეფერებით და გემშვიდობებით დროებით.